Roma. პირდაპირ ეთერში ხედავთ კადრს, რომ ბიძინა ივანიშვილის ესკორტი ტოვებს რუსთაველის თეატრს. რამდენიმე წუთის წინ გამოვიდა ის რუსთაველის თეატრიდან, სადაც რამეჩხი კვაძის საიუბილეო საღამოზე იმყოფებოდა. აი ახლა რამდენიმე წამში უკვე ბიძინა ივანიშვილი დატოვებს ამ სივრცეს. მისმა პირადმა დაცვა ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ მედიის წარმომადგენლები არ მივახლოვებოდით. მას ჯერ გამოვიდა დაახლოებით 15 ადამიანი, მისი პირადი დაცვის წევრები, რომლებმაც ჩვენ გაგვანეიტრალეს მედიის წარმომადგენლები, სივრცე და ველი მოასუფთავეს, რომ ბიძინა ივანიშვილთან ახლოს არავინ მისულიყო და შემდგომ უკვე ივანიშვილმა მეუღლესთან ერთად, ეკატერინე ხვედელიძესთან ერთად დატოვა რუსთაველის თეატრი. 2 საათის განმავლობაში იმყოფებოდა დაახლოებით ის აქ 8 საათზე მოვიდა რუსთაველის თეატრში. ჩვენ დასაკვირველია ვეცადეთ მას, მისთვის დაგვესვა კითხვები. პირველ რიგში აპირებს თუ არა პოლიტიკაში დაბრუნებას და პოლიტიკურ განაცხადს უნდა ველოდოთ თუ არა მისგან. როგორ ფიქრობს, სჭირდება თუ არა წინასაარჩევნოდ ქართულ ოცნებას მისი ხმები და მხარდაჭერა და როგორი იქნება მისი გადაწყვეტილება, თუმცა ბიძინა ივანიშვილმა მხოლოდ ღიმილით უპასუხა ჩვენ დასმულ კითხვებს. მან არის სურვა არანაირი კომენტარის გაკეთება და პოზიციის დაფიქსირება ამ კითხვებზე და მდუმილით დატოვა რუსთაველის თეატრის მიმდებარე ტერიტორია. როგორც ჩანს, ის ისევე რიდება საჯაროობას, ყოველ შემთხვევაში კითხვებზე პასუხების გაცემას ნამდვილად და პრინციპში ის მოცემულობა, რომელიც ბოლოს 3 წუთში შეიქმნა აქ, ცხადყოფს, რომ ქართველ ოლიგარქს არ სურდა ვინმე მიახლოებოდა მას და ვინმეს დაესვა მისთვის კითხვები, რაზეც ის არაპირებდა პასუხს. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ძალიან დიდი ინტერესია იმასთან დაკავშირებით, დაბრუნდება თუ არა ქართულ პოლიტიკაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცნობებია იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებს, როგორი იქნება მისი გეგმები და ძალიან ბევრი ინფორმაცია არის, რომ 2024-ის უმნიშვნელოვანეს არჩევნებში, ვინაიდან ქართულ ოცნებას არ აქვს ახარბიელო მდგომარეობა, შესაძლოა ისევ პოლიტიკურ მოედანზე გამოჩნდეს ქართველი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც დააფუძნა ქართული ოცნება და ისე თქვას, რომ ის ამ პოლიტიკური გუნდის ლიდერია. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი კითხვით მიმართეთ, როგორც უკვე გითხარით, მხოლოდ და მხოლოდ ღიმილი და დუმილი იყო, რომელიც საპასუხოდ მივიღეთ. ასეთი რეაქცია ჰქონდა ქართველ ოლიგარქს, რომელმაც უკვე დატოვა რუსთაველის თეატრის მიმდებარე ტერიტორია. უკომენტაროთ.